წითელი კუთხე გიორგი კაბულაშვილი ოცდაშვიდი წლის სიმაღლე 178 სანტიმეტრი წონა 76 კილოგრამი სტილი შერეული ორთაბრძოლები ჰობი მუსიკა ფსევდონიმი პულია მასასე გიორგი კაბულაშვილი კაბულაშვილის მოწინააღმდეგე ამ ბრძოლაში გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ 19 წლის. დამწყები პერსპექტიული და ნიჭიერი სპორტსმენი გოგა ყაფლანიშვილი. სიმაღლე 175 სანტიმეტრი, წონა 78 კილოგრამი. სტილს დააგვირდით. ხრიდოლი. ასასე გოგა ყაფლანიშვილი. 19 წლის ახალგაზრდა ძალიან პერსპექტიული და იმედის მომცემი სპორტსმენი გახლავთ. 175 სანტიმეტრი, წონა 78 კილოგრამი, სტილი ხრიდოლი, აი ძალიან საინტერესო სტილი აქვს და გია ჩირაღიშვილი კლავიდებურად ჩემს გვერდში ბატონო გია. აი ჩვენ აღვნიშნეთ ძალიან ახალგაზრდა 19 წლის გოგა ყაფლანიშვილი, რა შეგვიძლია ამ სპორტსმენის შესახებ თქვა და საერთოდ გინახავთ თუ არა მისი ჩხუბი და რას წარმოადგენს და საერთოდ იმედის მომცემი მართლა სპორტსმენი. ნუ ეხლა ამ ორთაბრძოლაში გიორგი კაბულაშვილი მეტად გამოცდილი არის, ძალიან ტექნიკური, ძალიან პროფესიონალი მებრძოლია, მაგრამ ბედის ანაბარა შეხვდა ამ ტურში მაინც ყაფლანიშვილის სახელებთან. ანუ ფავორიტი გიორგია. ნუ ჩემი აზრით შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ გიორგი ძალიან ახალგაზრდა ბიჭია, მაგრამ მეტად პერსპექტიული და რაც მე მებრძოლში ყველაზე მეტად ვაფასებ მონდომებული და შრომის მოყოლი ახალგაზრდა. სულ თვალებში გიყურებს, ოღონდ რამე ასწავლო, რამე მეუთითო და ეს იმას ნიშნავს, რომ აუცილებლად აითვისებს ეს პიროვნება და ძალიან დისციპლინირებული პიროვნება. ბატონო გია, აი ხრიდოლი რამდენად შეიძლება ამ ორთაბრძოლებში გამოადგეს სპორტსმენს? ხრიდოლი ძველი გლადიატორი ორთაბრძოლა სხვათა შორის არა მარტო ხელით შუალენ ხრიდოლში, არამედ სხვადასხვა იარაღებითაც და ყველა ვარიანტში მებრძოლისულია. და კიდევ მეორე ადრეს ვამბობდი, იგებს არა სპორტის სახეობა, არამედ ოსტატი. ოსტატი, კი ბატონო. ზაგანაცკი ვახსენეს. აი ნახოთ ახლა როგორ განვითარდება აქ მოვლენები. აშკარად რაღაც შეტევას ამზადებს გიორგი. აი სერიოზული დარტყმების სერია გაცვალეს ახლა. აი ხო გითხარით, ახალგაზრდა, მაგრამ ძალიან ძალიან დისციპლინირებული პიროვნება ეს ახალგაზრდა მებრძოლი. მაგრამ გიორგი გამოცდილებით თუ მოუგებს, თორე ფიზიკური ძალით ვერას გახდება. აი რაღაც პრემოდან მოიქცა, ახლა ახალგაზრდა გოგა ყაფლანიშვილი და ნახოთ. კი, მტკივნეული ილეძე იყო, ასე ვთქვა, ჩახლართული გოგა, მაგრამ რაღაც ბოლომდე ვერ დაამთავრა ეს მტკივნეული ფანდი. ახლა ნახოთ რამდენად გამოიყენებს ამ უპირატესობას გიორგი კაბულაშვილი, რომელსაც ასე თუ ისე მომგებიანი პოზიცია აქვს. კი. დიახ. მაგრამ გიორგის ბიჭი არ არის ეს გოგაის ბიჭი არ არის ესე ადვილად დანებდეს და იბრძოლებს ბოლომდე დარწმუნებული ვარ. გადაიყვანა. კი. თუმცა აი თავში რამოდენიმე დარტყმა მიიღო ახლა ნახოთ. მე შეგახსენებთ რომ აღნიშნული ორთაბრძოლის არბიტრი გახლავთ იოსებ ყობერიძე, მსოფლიოს ჩემპიონი. ნახოთ აქ როგორ განვითარდება მოვლენები, ფაქტია რომ ზემოდან ჯერჯერობით თითქოს და აი შესანიშნავად გადმოატრიალა ახლა მინდა. დიახ, ძალიან მებრძოლი ბიჭია, ძალიან თანაბარი ბრძოლა თუ აკვირდებით, მიუხედავად წლოვანებისა და გამოცდილებისა. აბსოლუტური თანაბრობაა ჯერჯერობით. აქ არის საუბარი ახლა ჭიდილი აზრთა. იგებს გამოცდილება თუ ახალგაზრდული ჟინი და დიდარი სისხლი. საინტერესოა.
მათ შორის ყვაობა 8 წელია, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, გიორგი 27 წლის არის, მისი მოწინააღმდეგე გოგა სულ რაღაც 19-ის, მაგრამ აი როგორც ბატონმა გიამ აღნიშნა, ზურფას ტელემაყურებლებო ძალიან მებრძოლის სულით გამოირჩევა და ამ ყველაფერს ამტკიცებს კიდეც რინგზე. არანაირად არ ნებდება ის კი არა და კონჩეტებაზეც 1-2 გადავიდა. კი. ბიჭი ქვედა პოზიცია შემყოფება პარტერში, მაგრამ პირიქით უტევს. შემოდან. ძალიან შემტევი მებრძოლია. გააკეთოს აი ბატონო გია გოგამ ეხლა რომ გამოუწევს ამ სიტუაციიდან დაუშვა და უნდა შებოჭოს, ერთადერთი უნდა შებოჭოს და აქედან მერე გამოსვლით თუ გამოვა, იმიტომ ეხლა ძალიან რთული ამ პოზიციიდან ეს ამას ქვია სრული კონტაქტი ზევიდან ესე როცა მებრძოლი იმყოფება მეტისმეტად რთული აქედან გამოსვლა. ძალიან რთულია. აი სულ რაღაც 15 წამია დარჩენილი პირველი რაუნდის დამთავრებული და ალბათ თუ რაიმე სასწაული არ მოხდა ეს პირველი რაუნდი დასრულდება და მოწინააღმდეგეები უკვე მეორე რაუნდისთვის მოემზადებიან, მაგრამ ფაქტია რომ ჩვენ ძალიან საინტერესო ბრძოლა გველის წინ. ძალიან. აშკარა თანაბარი ბრძოლა. მეტი დაპლოდისმენტებს გავიმეტებდი გოგასთვის. დიდი ხანია ემზადება გოგა? არა, სულ რაღაც თვეები ითვლება, თითებზე დასათვლელი თვეები. ბატონო გია, სანამ პაუზა, მოდი ამ სპორტის სახეობის პოპულარიზაციაზე ვისაუბროთ საქართველოში. რამდენად პოპულარულია და რას ნაკეთდება თქვენი ხელმძღვანელობის და თქვენი ფედერაციის მიერ უფრო პოპულარიზაციას საქართველოში? ეხლა როგორ არის იცი? არც თუ ისე ახალი სპორტია ეს საქართველოსთვის, მაგრამ არც ძირძველი. ესეთი მაინც კიდევ ასე დავარქმევდი უცხო ხილად მოუნათლები ამ სპორტს საქართველოში. და ვცდილობთ მაქსიმალურ პოპულარიზაციას ამ სპორტისა, რათა კაი გაგებით მოვწამლოთ ეს ქართული ახალგაზრდობა. რომ განვითარდნენ. აქ ეხლა ჩვენ სპორტში არა მარტო მუშტების ქნევას სწავლობენ, რაზეა საუბარი, აქ პირველ რიგში სულიერი განვითარება, მაღალსულოვნება და რა თქმა უნდა კიდე სიჟამთელე. ეს ყველაფერი არის ერის სიმდიდრე და მე საკუთარი ოჯახის და საკუთარი თავის. მე შეგახსენებთ რომ ერთმანეთის წინააღმდეგ არიან გიორგი ყაბულაშვილი და გოგა ყაფლანიშვილი. მაშასე დაიწყო მეორე რაუნდი და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ფაქტი ერთია, თანაბარი ბრძოლაა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ჯერჯერობით თხილობენ, როგორც ხედავთ, სპორტსმენები და რაღაცას ამზადებენ, ასე ვთქვათ. როგორც ერთი, ასევე მეორე სპორტსმენი თავის შეტევას და თავის სტრატეგიას ამუშავებს. ყაფლანიშვილი მეორე ნომრად მუშაობს, ელოდება. აი, ცუდად მოხდა 1-2 საკალო, სერიოზულად, თუმცა აი მე მგონი ყაფლანიშვილი აქედან ვეღარ გაექცევა, იმიტომ ძალიან რთული ფანდი აქედან ყველა იხჩობა. ვა სასწაული მოხდა ხალხო, იმიტომ ისო მტკივნეულზე შეჯდა, მაგრამ ამ მტკივნეულს კი ალბათ ნამდვილად ვერ გაექცევა. ხელი დაუჭირა ეხლა აშკარად ყაბულაშვილმა გამოცდილმა სპორტსმენმა და მტკივნეულზე უჭირავს ხელი, მაგრამ ამ რინგზე ჩაგერთობის საუბარში სასწაულები ხდება, იმიტომ რომ ორი სასწაული ზედიზა აქეთ პირიქით შეუბრუნა ბიჭმა ბრძოლა. საშინლად დაძაბული ორთა ბრძოლა. ანუ იშვიათი ამ ორი ფანდიდან თუ გაექცეოდა ეს მებრძოლი მე ვერ წარმოვიდგენდი. ეს ალბათ მის ტექნიკაზეც მეტყოლებს და მის ტექნიკაზე და მაღალ დისციპლინებული მებრძოლია, ძალიან დიდი დისციპლინის პიროვნებაა და ძალიან გამძლე მებრძოლია. მაშასე შეეცდა შეგვიძლია არბიტრი ბრძოლა, თუმცა გრძელდება გომში გაგრძელდება ხალხთა ბრძოლა და მართლაც რომ ძალიან რთულია პროგნოზების გაკეთება, აშკარად მოუმატა მეორე რაუნდში უფრო გოგა ყაფლანიშვილმა, აი ბატონმა გიამას აღნიშნა ორი ურთულესი სიტუაციიდან გამოზრა, ასე ვთქვათ და გრძელდება ის ძალიან საინტერესო შეხვედრა. აშკარად ეს გიორგი გომში ამჯობინებს და ალბათ ბრძოლას სერიოზული მოიქნია, მაგრამ ააცილა გოგა. რომელს უფრო ეთყობა და აღლა აი შეხედეთ, რა თქმა უნდა, ყაბულაშვილი უფრო მეტად დაიღალა, იმიტომ რომ ძალიან ვეტერანი სპორტსმენია, წლოვანია და შეეთყო კიდეც. წეგან მე აღნიშნე, რომელი მოიგებს. გამოცდილება თუ ახალგაზრდა მდიდარი სისხლი ვახსენე, ეს ამას ნიშნავს. შეხედეთ, რა ენერგიული მებრძოლი არ იღლება, ერთი ტემპი აქვს. ძალიან რთული სიტუაციებიდანაც გამოზრა არაერთხელ. აი ნახოთ. აშკარად
დარტყმების სერიაზე სურს რომ გადავიდეს, გვერდებში უკავს გიორგი, მაგრამ კი თირკმელებში ღვიძლში მუშაობს, იმიტომ რომ თავი დამალული აქვს ფეხებში და შეუძლებელია რომ დააყოს. ამ პრინციპში დროს თირკმელები და ღვიძლი ყოველთვის ყველაზე მეტად მტკივნეულია ხოლმე. სრულდება 10 წამი დარჩა მეორე საერთოდ როგორ ხდება იცით? როდესაც ასე ვთქვათ ნოკაუტი ხდება, დარტყმა ხდება, ნიკაპიდან მოbrunებული მებრძოლი მინახავს. რომ შეაბრუნოს ბრძოლა, მაგრამ ღვიძლიდან ასე ვთქვათ დაზიანებული მებრძოლი იმის შეაბრუნებული ბრძოლა ჯერ არ მინახავს. ამიტომ ვცდილობ ყოველთვის ღვიძლიდან აი სხვადასხვა მე წინა ჩუბის დროს მყავდა აქ ჩემთან ერთად რეპორტაჟი აიყვანა ერთ-ერთი ბრძოლა ბატონმა საღატაშვილმა ჩვენმა ლეგენდარულმა მართლაც რომ სპორტსმენმა სოფლიოს ჩემპიონმა ევროპის ჩემპიონმა და არაერთი საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებულმა და მანაც აღნიშნა ერთხელ იაპონიაში როდესაც მას ნეკნი ჰქონდა გატეხილი საუბრობდი ბატონო გია ზაზატაშვილი იძრა ჩემთან ერთად და მიყავდა ეს რეპორტაჟი გაიხსნა ერთ-ერთი თავისი გამოსვლა იაპონიაში როდესაც მას ნეკნი ჰქონდა გატეხილი მაგრამ ნეკნი გატეხილმა მაინც დაამარცხა თავის ჰოლანდიელი მეტყვი ანალოგიური შემიძლია გავიხსენო მე გერმანიაში ზუსტად იგივე მარცხენა ნეკნი გამიტყდა მეც მაგრამ ნეკნის გატეხვას ვინჩივი ზუსტად იმ დღეს ბიჭი დამებადა რომელსაც 13 წელი ველოდებოდი და ორმაგარ შემართულ და 10 რა თქმა უნდა საერთოდ ტურიზმობდი ვერანაირ ტკივილს რო სადაო სპორტს ხდებოდი თუ გახსოვთ ადგილობრივს გერმანიის ქალაქ შტუტგარტში და რა თქმა უნდა რა დამამარცხებდა ყოველივე მის მერე რა ინფორმაციაც მე გამოჩნდა ბრძოლის წინ რო შემეძინა ბიჭი ვაჟი და სერიოზული ტრავმისა მაშინ შეიწყება მესამე რაუნდი რაც პრინციპში დღევანდელ დღეს არც თუ ისეთი ხშირია ვინაიდან სულ რაღაც პირველ და მეორე რაუნდში მაქსიმუმ სრულდებოდა ხოლმე ბრძოლები მაგრამ აი მესამე რაუნდამდე მივედით და ნახოთ საბოლოოდ რომელი სპორტსმენი გადაზაღლავს ასე ვთქვა და რომელი სპორტსმენი გაიმარჯვებს თქვენი თქმის არ იყოს გამოცდილება თუ ახალგაზრდული შემართება და სისხლი დიახ და აკვირდით ჯერჯერობით რომში და კлау მეორე ნომრად არის ნიკვირს გოგას ხასიათი დაწყნარებული სუნთქვაც კი არ აქვს აჩქარებული საერთოდ თუ ხედავ და არც განერიულებულია თვალები დაწყნარებული აქვს აი გაცვალა ეს სერიოზული დაწყნები ორივეს ასე თქვა კარგად მოხდა მაგრამ ორივე ფეხზეა ჯერჯერობით აი ახლა გიორგი გადავიდა კлау მომგებიან პოზიციაში და ახლა შეიძლება დარტყმების სერია განახორციელოს თუმცა არ აძლევს ამის საშუალებას ახლა მოწინააღმდეგე კი არ ჩერდება ვერცხლის წყალივით ერთ ადგილას არ ჩერდება ენერგია უზვავი ენერგია აქვს მაგრამ ახლა როგორ დამთავრდება უკვე აი ელში უკვე გაიყვანა ეს უკვე 100%-იანი გამორიცხული აქედან ვერ გაიქცევა ასეც ვიცოდი ისე გამოცდილების ხაზია რა თქმა უნდა ესე იგი გამოცდილებამ ძლია ახალგაზრდულ ენერგიას თუმცა ასე ვთქვათ ვიხმაროთ ეს ჟარგონი კაი ნაცემია ჩვენი გიორგის ალბათ იმიტომ რომ თეორი მოხდა მასაც და სისხლიც საკმაოდ ბევრი ზის გაიმარჯვა გიორგი კაბელაშვილმა ვიფასო ტელემაყურებლებო და იგი გახდა დღევანდელი ბრძოლის ძალიან დასაბუთი და ძალიან საინტერესო ბრძოლის მე ვიტყოდი გამარჯვებული ხება კлау ახალგაზრდა 19 წლის გოგას რომელმაც ბოლომდე იბრძოლა თუმცა აი ბოლოს ჩასწოდა გაეპარა ერთი შეცდომა რაც დაუჯდა კიდეს აღნიშნული მარცხათ მას გიორგი კაბულაშვილი ჩვენი არბიტრების განაცხადებებით, პირადად ჩემი მოსაზრებით და დაგეთანხმებით ალბათ თითოეული თქვენთაგანი სურვილით გოგა ყაფლანიშვილი დღევანდელი შეხვედრების ფავორიტი მართალია გოგა ყაფლანიშვილმა ეს ბრძოლა წააგო მაგრამ ჩემ თვალში გამარჯვებული კაცია მე მივესალმები გოგას სულს პიროვნება უკვე სულიერად ჩამოყალიბებულია უკვე ვაჟკაცია